უნივერსიტეტი სტუდენტებს ყოველწლიურად უნიკალურ შესაძლებლობას თავაზობს მონაწილეობა მიიღონ დასაქმების ფორუმში, რომელიც მათ დამსაქმებელ კომპანიებთან აკავშირებს და კარიერული განვითარების რეალურ გზას უხსნის. ალტე უნივერსიტეტში ფუნქციონირებს კარიერული განვითარებისა და კურსდამთავრებულებთან ურთიერთობის სამსახური, რომელიც ზრუნავს როგორც სტუდენტების, ასევე კურსდამთავრებულების კარიერულ განვითარებაზე. ალტეში ხელს უწყობენ როგორც გარე, ისე შიდა დასაქმებას. 4 აპრილს პარასკევს უნივერსიტეტმა მორიგ ფორუმს უმასპინძლა. ღონისძიებაში 20-მდე წამყვანი კომპანია მონაწილეობდა სხვადასხვა სფეროდან, რომლებმაც სტუდენტებს საკუთარი ბრენდის ღირებულებები და კარიერული შესაძლებლობები გააცნეს. ალტე უნივერსიტეტის სტუდენტთა კარიერული განვითარების მიმართულება ძალიან აქტიურად ზრუნავს ჩვენი სტუდენტებისა და კურსდამთავრებულების ერთის მხრივ დასაქმების და მეორე მხრივ იმ უნარების განვითარებაზე, რომელიც 21 საუკუნეში არის უმნიშვნელოვანესი ნებისმიერი დასაქმების ბაზარზე წარმატებული კარიერის ასაწყობად. ამ მიმართულებით ჩვენ გვყავს 200-ზე მეტი პარტნიორი ორგანიზაცია, სადაც ჩვენი სტუდენტები და კურსდამთავრებულები გადიან როგორც სტაჟირებას, ასევე წარმატებით საქმდებიან. გარდა პარტნიორი ორგანიზაციებისა, ჩვენ გვაქვს უნიკალური შეთავაზება ჩვენი სტუდენტებისთვის, რაც გულისხმობს გლობალური უნარების განმავითარებელ ვორქშოპებს დამატებით, რომელიც სრულიად უფასოა ჩვენი სტუდენტებისთვის და უნიკალური შეთავაზებაა ნამდვილად, რადგან სხვადასხვა სფეროს პროფესიონალები ატარებენ ამ მიმართულებით ვორქშოპებს ძალიან აქტიურად. დღეს გვაქვს ტრადიციული job fair-ი, სადაც ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების ნაწილია წარმოდგენილი თავიანთი შეთავაზებებით ჩვენი სტუდენტებისთვის და დარწმუნებულები ვართ, რომ როგორც ყველა წინა დასაქმების ფორუმი, ეს დასაქმების ფორუმიც იქნება ძალიან წარმატებული ჩვენი სტუდენტებისთვის და იპოვიან იმ მიმართულებებს, რომლებიც აინტერესებთ და რა ჭრილშიც უნდათ საკუთარი თავი განავითარონ კარიერულად. ფორუმზე წარმოდგენილი კომპანიები ადგილზე გაეცნენ სტუდენტების ცოდნას, უნარებს, ინტერესებს და არაერთი ნიჭიერი ახალგაზრდა აღმოაჩინეს. სტუდენტებისთვის კი ეს იყო შესანიშნავი შანსი პირადად გასაუბრებოდნენ საქართველოში არსებულ წამყვან კომპანიებს, მიეღოთ ინფორმაცია სტაჟირებასა და დასაქმების შესაძლებლობებზე, გაეცვალათ საკონტაქტო ინფორმაცია და მათთვის საინტერესო ორგანიზაციებთან დაეწყოთ თანამშრომლობა. დასაქმების ფორუმმა მომცა შესაძლებლობა მენახა ის კომპანიები, რომელთაც ადრე მხოლოდ ონლაინ ვადენობდი თვალს, მაგალითად LinkedIn-ის აპლიკაციიდან გადმოვინაცვლე რეალურ სივრცეში, სადაც ჩემი პირადი რეზიუმე დამსაქმებელს წარუდგინა და მივიღე უკუკავშირიც. დასაქმების ფორუმმა კიდევ ერთხელ გამაანალიზებინა ის, რომ სწავლის პარალელურად სრულიად შესაძლებელია კარიერულ წინსვლაზე ფიქრიც. მე ვარ ალტე უნივერსიტეტის კურსდამთავრებული და მოხარული ვარ, რომ როგორც კურსდამთავრებულს ჩემი კომპანიის სახელით მონაწილეობას ვიღებ დასაქმების ფორუმში. მეც ხშირად ვიღებდი ალტეს დასაქმების ფორუმებში მონაწილეობას და დღეს მოხარული ვარ, რომ ჩემი კომპანია ამ ფორუმზე წარმოდგენილია როგორც დამსაქმებელი და საშუალება მეძლევა ალტეს სტუდენტებს დავეხმარო კარიერულ წინსვლაში და განვითარებაში. ალტე უნივერსიტეტის სტუდენტებთან შეხვედრა ჩვენთვის ძალიან ღირებულია. მნიშვნელოვანია, რომ მათგან დიდი მოტივაცია და მზაობა ფიქსირდება რეალურ სამუშაო გარემოში ჩართვასთან დაკავშირებით. სწორედ ასეთი ღონისძიებები გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ჯერ კიდევ უნივერსიტეტიდან დავინახოთ ჩვენი პოტენციური გუნდის წევრები. ალტე უნივერსიტეტი 24 წლიანი ისტორიის მქონე სრულად ავტორიზებული უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებაა, რომელიც ოთხი სკოლის ფარგლებში 13 აკადემიური პროგრამის შეთავაზებით უზრუნველყოფს ხარისხიან განათლებას. ალტე უნივერსიტეტის მთავარი მიზანია ისეთი საგანმანათლებლო გარემოს შექმნა, რომელიც სტუდენტებს რეალურ უნარებს განუვითარებს და მათ საერთაშორისო შრომის ბაზრისთვის კონკურენტუნარიან პროფესიონალებად აქცევს. ასეთ ღონისძიებებზე სტუდენტებს შესაძლებლობა აქვთ პირისპირ შეხვდნენ ინოვაციურ კომპანიებსა და სტარტაპებს, გაუზიარონ იდეები და გადადგან პირველი ნაბიჯები პროფესიული განვითარებისა და წარმატებული კარიერისკენ.